ულამაზესად ცეკვავს მარიამი. ხო. ვიტყოდი რომ არანაკლებად. არანაკლები პროფესიონალია არავისზე. ძალიან კაი. მეც ეგ მინდოდა ზუსტად. რაღაც პერიოდი ერთადაც მინახი ხარ სცენაზე. ხომ არ გიეჭვიანია როგორც მოცეკვავეზე? ოიმე, ღმერთმა დამიფარო შვილზე რომ ვიეჭვიანო, მაგრამ ის მომენტი იყო რომ არა, პროფესიულ შურდა. ხო. შურდა, იმას ცეკვავდა, რაზეც მე ვოცნებობდი რომ ეცეკვა. იმას ცეკვავს, რაც ჩემი ჰაერია, უბრალოდ. და რო ვუყურებ, რაღაცნაირად მე თვითონ ვიკმაყოფილებ იმ დანაკლისს, რა ეხლა ვეღარ ვცეკვავ, აი რო უყურებ ისე მსიამოვნებს, გეგონება აი მოლეკულურ დონეზე მეც იქ ვარ. მასთან, მასში ვარ, მასთან ერთად ვარ. და ეს კომპენსაციას აკეთებს სერიოზულს. გაგრძელებაა შენი ცხოვრების. ხო, ისეთი ლამაზი შლეიფია. კი..